სექტემბრის დაწყება ბევრი ჩვენგანისთვის სკოლასთან და სკოლისთვის მოსამზადებელ ჟრიამბულთან, ანუ წიგნებთან, ველებთან, კალმებთან და ფორმებთან ასოცირდება. სექტემბერი მნიშვნელოვანი თვეა კერძო სექტორისთვისაც, რადგან ამ დროს თანამშრომლები შვებულებიდან ბრუნდებიან და საქმეს სრული შემართებით აგრძელებენ. ეს პერიოდი ტრადიციულად დატვირთულია მაღაზიათ Excel ბიბლუსისთვისაც, სადაც მოსწავლეები და მათი მშობლები სხვადასხვა პროდუქციას ყიდულობენ. მაშინ როგორ ხვდება ბიბლუსი სექტემბერს და რა შედეგებზე გავიდა კომპანია მიმდინარე წელს? ამ და სხვა თემებს საქმიან საღამოში ბიბლუსი ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორთან ირაკლი გაგნიძესთან მიმოვიხილოთ. ირაკლი, გამარჯობა, დიდი მადლობა თქვენ დროისთვის, რომ საღამოს ხვდებით ჩვენთან გადაცემაში. სექტემბერი ვახსენე, სექტემბერი სავარაუდოდ ცხელი პერიოდი უნდა იყოს თქვენთვის, რადგან სკოლა, უნივერსიტეტი, სასწავლო პროცესი, სამსახური, ბევრი რამე იწყება, ისტარტება თავიდან. მოგიყვებით, როგორი არის სამზადისი ბიბლში სექტემბერთან მიმართებით, რა ტენდენციებს ელოდებით და თუ შეგვიძლია გამოყოთ მაგალითად პროდუქცია, რომელიც განსაკუთრებით პოპულარულია ხოლმე სექტემბერში. Ну, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი არის ბიბლუსისთვის თავისთავად, რადგან როგორც მოგეხსენებათ, საკანცელარიო და სასექტემბრო ნაწილში ერთ-ერთი ძირითადი რგოლი უჭირავს საქართველოს ბაზარს. საერთო ჯამში წელს წინა წლებთან შედარებით ბევრად გამოცოცხლებულია სიტუაცია, როგორც იცით, პანდემიის დროს და პოსტპანდემიურ პერიოდში მაინც შემცირებული იყო ნაკადები, მაგრამ წელს ბევრად მეტ შედეგს ველოდებით, ბევრად კარგ შედეგებს ველოდებით. გვანახა ეს აგვისტომას, სადაც ერთგვარი საწყისი არის სასექტემბრო სამზადისის და უკვე ეტყობა ნავაჭრებსაც და უკვე სექტემბერში დიდი იმედებით ვართ, რომ ბევრად გამოუმჯობესებთ ბოლო წლების შედეგებს. შეეხება ძირითად პროდუქტებს, ნუ თავისთავად ახლა სასკოლო ჩანთები, პენლები, რვეულები და მსგავსი ატრიბუტიკა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის. ჩვენ ვცდილობთ, რომ ერთგვარად ჩვენი ნიშა დავიჭიროთ იმის მხრივ, რომ ჩვენი ბრენდი გავაკეთეთ, გვაქვს ექსკლუზიური ბრენდები, ასევე ჩვენ და სასიხარულოდ გვაქვს საშუალება, რომ საქართველოს ნაკრების ერთგვარი კომპლექტი გავაკეთოთ. განსაკუთრებით პოპულარული იქნება წელს, სავარაუდოდ. კი ბატონო, და ძალიან გვიხარია, რომ ამ თემაში საქართველოს ფედერაციას, ფეხბურთის ფედერაციას გვიდგას გვერდში და მოკლედ კარგ შედეგებს ველოდებით. ბატონო ირაკლი, ბოლო პერიოდში ალბათ თქვენს დამეთანხმებით ვიმყოფებით გაციფრულების ეპოქაში, როდესაც ყველაფერი ხდება ციფრულად ხელმისაწვდომი, მათ შორის წიგნებიც. ამ ტენდენციის ფონზე როგორია მომხმარებლების მხრიდან მოთხოვნა წიგნების მიმართ, ფიზიკურ წიგნებზე? მაგ ამ შემთხვევაში საუბარი ხომ არ ხედავთ კლების ტენდენციას, თუ პირიქით შეიძლება ამან საერთოდაც საპირისპირო ვითარებამდეც კი მიუყვანოს? დიდწილად ციფრული მიმართულებით უფრო თემატური და უფრო საქმიანია, ესე ვთქვათ, ერთგვარი ლიტერატურა დომინირებს. რაც შეეხება მხატვრული ლიტერატურის და საბავშვო ლიტერატურის ძირითად ნაწილს, ეს მაინც ცოტა სხვა ეფექტებთან და სხვა ემოციებთან არის დაკავშირებული. შესაბამისად, პირიქით, ჯერჯერობით ბაზარი ვითარდება, ბაზარზე მოთხოვნა ბევრი არის, ასე რომ ვცდილობთ მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ, ვცდილობთ, რომ არა მარტო ჩვენი ძალებით, როგორც იცით, წელიწადზე ცოტა მეტი არის ფრანჩაიზების გაცემა დავიწყეთ. უკვე 6 ფილიალი არის ფრანჩაიზით გაცემული, კეთდება, მზადდება კიდე რამდენიმე და ერთ-ერთი სტრატეგიული თემა ესეც მიგვაჩნია, რადგან გარდა იმისა, რომ განვითარების მხრივ სწრაფ განვითარებაში დაეხმარება ზოგადად და ციგნის ხელმისაწვდომობას გაზდის, ამავე დროს ბევრ ადამიანს დაასაქმებს თავის ნაწილში და საკმაოდ აქტიური იქნება რეგიონებში. ყოველ შემთხვევაშიც მოთხოვნა დიდი არის ამ ეტაპისათვის, უბრალოდ ვცდილობთ, რომ ისეთი ფილტრაცია გავაკეთოთ, სადაც არ იქნება რისკი არა მარტო ზოგადად როგორც ფრანჩაიზის მაღაზიის მიმართ, არამედ ჩვენი პარტნიორების მიმართ, რადგან გვინდა, რომ ყავდეს წარმატებული პარტნიორები ჩვენთან ერთად და ერთად განვითარდეს. გაციფრულების კუთხით მინდა კითხოთ უშუალოდ ბიზნესთან დაკავშირებით, რადგან გაციფრულება მომხმარებლის მხარეს ერთია, მაგრამ ბიზნეს მხარეს მეორე და თქვენს გაქვთ ონლაინ მაღაზია, მათ შორის ფიზიკურ ფილიალებთან ერთად. რა ტენდენციები არის? მაგალითად, არის უარე პროდუქტები, რომლებიც უფრო ონლაინ იღებება ვიდრე ფიზიკურად და საერთოდ როგორია დინამიკა მომხმარებლების, აქტიურად დაიწყეს თუ არა ონლაინ მაღაზიის გამოყენება? პანდემია მითამაშა რაღაცა როლი, როცა აწია მომხმარებლის რაოდენობა, ანუ რაღაც პერიოდი ფაქტიურად სულ ონლაინ ნაწილზე ვიყავით გადასული, შემდეგ შემცირდა თავისთავად, მაგრამ თავისი რაღაცა რაოდენობით კიდე გაზარდა. უფრო ვატყობ, რომ დაკავებული ადამიანებისთვის და ისეთი ადამიანებისთვის, რომლებისთვისაც კომფორტული არის ონლაინ ვაჭრობა, ამ ეტაპზე ეს არის. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ, რომ თვითონ არსებულ ობიექტებზევე იყოს ისეთი სამომხმარებლო
პრაქტიკა ისეთი სიტუაცია შექმნილი, რომელიც ადამიანებს აძლევს საშუალებას, რომ მოვიდნენ არჩევნას, დრო გაატარონ, ავადალიონ. კი, კაფეც გაქვთ მათ შორის? დიახ. სამომხარებლო გამოცდილება უფრო პრიორიტეტულია თქვენთვის, ვიდრე უბრალოდ ციგნების რეალიზაცია, ესე გამომდინარე. ხო, აქ ბევრი რაღაც, ბევრი მომენტი თამაშობს. ჩვენ როცა დავიწყეთ ამ საქმიანობაში შესვლა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი იყო, რომ საზოგადოებისთვის, მათ შორის ახალგაზრდებისთვის შეგვექნა ისეთი გარემო, რომ სასიამოვნო ყოფილიყო შემოსვლა და ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი ასპექტი, რაზეც მაშინ გავაკეთეთ. აბსოლუტურად. აღმოჩენის პროცესში, მათ შორის, ოდესაც რაღაც საინტერესო წიგნს ეძებ, აი ეს ფიზიკურა წიგნის დანახვას სხვა შთაბეჭდილება აქვს ნამდვილად. ბარებ, რადგან ფილიალზე არსებულ მდგომარეობაზე გადავედით, ვახსენოთ, რამდენი ფილიალით არის ბიბლუსი უკვე ქვეყანაში წარმოდგენილი, რამდენი თანამშრომელს ასაქმევთ და დაახლოებით თუ შეგვიძლია მომხმარებლების რაოდენობაზეც ზოგადი წარმოდგენა შევქმნათ მაყურებელს. თუ ჩავთვლით ფრანჩაიზების რაოდენობასაც ვართ 91. გვაქვს პროცესში რამდენიმე ფილიალის გახსნას კიდევ, მათ შორის განვიხილავთ ფრენჩაიზის ნაწილსაც. დასაქმებულები თვითონ ბიბლუსში არის 600 ადამიანამდე. ჯამურად ჩვენ რამდენიმე კომპანიას ვფლობთ და 1000 ადამიანზე მეტი არის დასაქმებული და განსაკუთრებით ბოლო წლებში ეს აქტიურად იზრდება, რადგან ცოტა სფეროებში აქტიურად დაიწყეთ განვითარება და აქედან გამომდინარე დასაქმების ნაწილიც დიდი ჩვენი თან მათ შორის საზღვარგარეთაც არის ჯგუფში ორი ფილიალი გვაქვს წელიწადნახევარი არის გავიხსენით სლოვენიაში და ეხლა დავიწყეთ იქაც ჩავრთეთ უკვე e-commerce ნაწილი ელექტრონული e-commerce-ია დავიწყეთ და ვიწყებთ ასევე ხორვატიაზე ეხლა ზრუნოს იქ ეს მანდ თქვენ ჯგუფით ხარ წარმოდგენილი თუ მანდაც ფრენჩაიზის მოდელი მუშაობს არა ჩვენ ვართ წარმოდგენილი კი ბატონო როგორია მომავალი ბიბლუსის როგორია მომავალი ამ სფეროსი საერთოდ ციგნების და არა მხოლოდ ციგნების ამ საკანცელარიო პროდუქტების და სხვა მსგავსი საქონლის ვაჭრობის ბიზნესის მიმართულებით და რა გეგმები გაქვთ როგორც უახლოეს პერიოდში ასევე შედარებით გრძელვადიანად მომდენო რამდენიმე წლის განმავლობაში. Ну, ერთი რაც შემიძლია ვთქვა მიხარია, რომ ჩვენ ნაწილში საქართველოს ლიდერი ვართ ტირაჟებით და ну, ცალკე ადამიანზე ესე რომ ვთქვა გამოცემული ტირაჟებით და გაყიდული წიგნების რაოდენობით ერთ-ერთი ლიდერი ვართ აღმოსავლეთ ევროპაში და ძალიან ბევრ ქვეყანასთან მიმართებით საკმაოდ დადებითი შედეგები გვაქვს. ამას ემატება ის, რომ ჯერჯერობით აშკარა არის, რომ ბაზარი კიდე მოითხოვს და შესაბამისად განვითარების ნაწილი კიდე არის, უბრალოდ ესეთი ცოტა რთული არის ესე ეფექტურად უცხოდ ყველგან გაჩნდა და რაღაცა დრო ჭირდება, რომ მაქსიმუმზე გახვიდე და თავისთავად ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, რომ ყველგან მოვიცოთ ყველაფერი. ჩვენ ასევე გვაქვს საკმაოდ ბევრი სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილი, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, რომ შემეცნების ნაწილში ყველანაირი მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ, ამიტომ დავიწყეთ დიდი ხანია უკვე სხვადასხვა სოფლების ბიბლიოთეკების მომარაგება. გიორგი შემოგვიერთა წელს კეკელიძე და შესაბამისად არა მარტო საქართველოსში უკვე დავიწყეთ საზღვარგარეთ ბიბლიოთეკების გახსნა, რამდენიმე ბიბლიოთეკა გავხსენეთ და ახლა მომავალშიც იგეგმება საკმაოდ ბევრი ბიბლიოთეკის ჩვენსათვის სტომავებში თავისთავად, ვინც მზად არის და ორგანიზებული არის, რომ მიხედოს და იგეგმება რომ გაიხსნას. მოკლედ აზრი ის არის, რომ საქართველოში ყველგან ალბათ უნდა იყოს ბიბლიოთეკა, სადაც კი არის ამის ელემენტარული მოთხოვნილება. თავისთავად ვერ გავექცევთ ციფრულ სამყაროსაც და ვზრუნავთ, რომ მეორე მხრიდან მზად შევხვდეთ ზუსტად იმ დროს, სადაც მეტნაკლებად დატვირთვა მაკეტსავა და მაღაზიას მუშაობთ და ასევე ზოგადად საზღვარგარეთ განვითარებაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის ჩვენთვის. განსაკუთრებით რეგიონში და ევროპის მიმართულებით, რეგიონში როგორც ჩვენი ცენტრალიზებული თემით და ევროპაში როგორც სტაბილურობის და დასავლური თემიდან გამომდინარე. შვენიერი, კარგი გეგმებია, სტარტიც შვენიერია, თითქმის 100 ფილიალი, 100 ციკნება ალბათ დაძმობილი ვარ ძალიან მალე. არ მარტო საქართველოში. კი, არ მარტო საქართველოში, რაც ყველაზე საინტერესო არის, წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. საქმეს საღამოში დღეს ბიბლუსი ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს ირაკლი გაგნიძეს მოასპინძლეთ, რომელთანაც წინასასკოლო პერიოდი და კომპანიების განვითარების გეგმები მიმოვიხილეთ.